თუ მართვის მოწმობა არ გაქვს და გინდა რომ ტარება მარტივად ისწავლო, მე გეტყვი რა უნდა ქნა. შედიხარ acgeorgia.com-ზე და ყიდულობ აი ესეთ რაღაცას. მერე ჩაუჯდები და ისწავლი როგორ უნდა ჩააყენო მანქანა გარაჟში ასე კოხტად. მაგის მერე შეგიძლია ისწავლო აღმართზე დაძვრა, რომ მანქანა არ დაგიგორდეს გაფოსტაზე. მაგის მერე შეგიძლია ისწავლო რვიანები, ნუ რვიანები ცოტა ძნელი კი არის, მაგრამ ერთი ორჯერ თუ დაარტყამ ასე წრეს, მერე უკვე მაგრად ამოღებ გამოცდაზე შანსი არაა რომ შეგეშალოს. და რა თქმა უნდა პარკინგი, პარკინგისთვის ეს მანქანა იდეალურია, იმიტომ რომ მანქანას გარედან უყურებ, ხედავ რას აკეთებ სწორად, სად უხმობ არასწორად და ნუ ერთ სიტყვით პარკინგს დამუღამ გეცოდინება მაღალ დონეზე. და საბოლოოდ რა თქმა უნდა ისწავლი დრიფტაობას. ნუ ალბათ ეგ გონია რომ არ გჭირდება, მაგრამ გამოცდილი როცა გეტყვის ქალაქში რომ აგერ მიდი იმ კალცავაზეო შემოდიო და შენ ეს გეცოდინება, მომზადებული იქნები რომ სიურპრიზი გაუკეთო და კალცავოზიზე რო შეხვალ, რუჩნოი, გაზი, რული, გადაკარი და ამაზე ორ წრეს დაარტყამ კალცავოზიზე, მერე იქიდან მაგრა შემოხვალ და გამოცდელი იქნება შოკში. შოკში იქნება და ეგრევე მართვის მოწმობას აიღებს და ხერთქავს უკან და გაგიშვებს სახლში. მეტი ჭკვიანური იდეებისთვის გამოკრევით racing6georgia.com.